Yes. Nuggets. Toffees. Chips. Zidane. ასე ხდებოდა ქართულ ოჯახებში. დედა ძალადობდა შვილზე, მაგრამ ყველაფერი შეიცვალა, როცა შეიქმნა არასამთავრობო ორგანიზაცია ცდექი, ძალადობისგან დაცვის ეროვნული ქსელი, რომლის მისია ქვეყანაში არაძალადობრივი საზოგადოების შექმნის ხელშეწყობა. ცდექი დაფუძნდა 2001 წელს. მისი მხარდამჭერი ორგანიზაციები იყვნენ ევთო. განსაკუთრებით კი აღსანიშნავია ევროკავშირის როლი ქსელის განვითარებაში. ცდექი ხელს უწყობს იმგვარი სოციალური, საკანონმდებლო და ინსტიტუციური გარემოს შექმნას, რომელიც უზრუნველყოფს ოჯახში ძალადობის მსხვერპლთა, განსაკუთრებით ქალთა და ბავშვთა უფლებების სრულყოფილ დაცვას და რეალიზაციას. ზდექი ატარებს შეხვედრებს მთელი საქართველოს მასშტაბით. ზდექის მიერ განხორციელებული ღონისძიებები მიმართულია ქვეყანაში არასამთავრობო და სამთავრობო ორგანიზაციების შესაძლებლობების ინტეგრირებისთვის ოჯახში ძალადობის პრობლემის დაძელების მიზნით. სამწუხაროდ, ოჯახში ძალადობის პრობლემა საქართველოში მასშტაბურია. ამ ორგანიზაციის მთავარი მიზანი კი ამ პრობლემის მინიმუმამდე დაყვანაა, რაშიც ეხმარებიან სამთავრობო უწყებები, არასამთავრობო სექტორები, საერთაშორისო ორგანიზაციები, რომელთაგან უმნიშვნელოვანესია ევროკავშირის წვლილი. ზდექს აქვს პროექტები ევროკავშირის ფარგლებში და აქტიურად ურთიერთობს ამ ორგანიზაციასთან. ვნახოთ, როგორ შეიცვალა ვითარება ამ ოჯახში ზდექის მუშაობის შემდეგ.